Sareklamo ჭრის დასრულების შემდეგ პოლიტნიუსი კვლავ პირდაპირ ეთერშია დაგიბრუნდეთ სტუმართან ერთად. Სანდრო რაქვიაშვილი, გირჩის წევრი, არის ჩვენი დღევანდელი სტუმარი, სიის მეოთხე ნომერი, ეკუთვნის დეპუტატობაც, თუმცა როგორც მისი თანამოაზრეები და პოლიტიკური პარტიების უმრავლესობა, კი არა და სრული უმრავლესობა უარს ამბობს დეპუტატის მანდატზე ამ ეტაპზე. Მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხართ პოლიტნიუსის სტუმარი. Თავდაპირველად რომ ვისაუბროთ რეფორმერ ფიტნესთან დაკავშირებით და გირჩის ხმაურიან აქციებთან დაკავშირებით, ამ წუთებში ზურაბ ჯაფარიძე იმყოფება. გამოკითხვაზე ამბობს, რომ დაზარალებულია, რადგან გუშინ საკუთარ სახლში არ შეუშვეს. Რეფორმერების ხელმძღვანელმა კი აღნიშნა, რომ არაპირებს იმ ჯარიმის გადახდას, რომელიც დააკისრეს დარღვევისთვის, იმ შეზღუდვების არ შესრულებისთვის, რომელიც სახელმწიფომ დააწესა. ზოგადი შეფასება მინდა გთხოვოთ სიტუაციის. Madlova moțoevistuis, primul rând, ძალიან sașiști, gomareoba, șivar, zogada, ძალიან seriozului problema da gvidga, da, eskonetului case, iar eskonetului case, simptomi, tu reșcoare, smarto, pirvali, da, ești de tip, da, omorci, lubis, pacti. Tfilișii aris muzeumi, care mi-au acele, tfilișii de rustav și sastobro, guda urși, s-a gândit pe uria stiuke, da, grob, da, șemtrova, da, este imas nici nu strop, da, da, mine, schwagamo savalia rax, aram, tavis nebit, ar garis ca sa ceharima mi-i pot si heși ahmoștes, ca sa gibero, da, mine, bise, schwarzia, sa schwarzia, ca nandrom, schwagamo savalia ar da o to. Este mai încon, este aris, tauro, bistui, este signalul rom, da, pictnen, rasa keteven, intorom, este aris, ghirci, sa vați viso problema. Da, ars conectul fitness centris. Gasagebia rom, fitness centris plobelts, auxar martor gambe da obar, vas principevi, romasi sau, da, nu ehlet, adamino ce hedet am istoria, am văzut genet cu gaxin biznesi, ai retvali, așenet, remote gag, este 6 mii de tand care vita, tan rogori, ce am tălubă de sau, ik halchim izdat, ima, isin sajto, dar adian disc și cupși. Vis, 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 cam vis. Ertgoarat, homari kneba, este precedent, da, ertgoarat, alga homara, gurdeba, am dau morcile blobis, hoșele, ba, este zustat, i se ugai, sunt smolebi, schode scho obiecte, bis arma madgenle, ma gaime oronda, ahalisten, im sacțiele, trat magaldat, girci spredan modioda, da, ma ta sit homan, schode scho opozițiul, ma partie, ma ikiraon madgan parte bida, da, arcon, vitom sa scho rebeli sahle, da, gana horcelon, tavianti, mokmede, bebi, ma mis, mis, ma tit radgan, istrumet, adameni, vincar, რეალურად ფიტნეს კლუბში დასაქმებული შემოსავლის გარეშე არის დარჩენილი, მაგრამ მეორის მხრივ გვაქვს ძალიან რთული ეპიდემიოლოგიური სიტუაცია. ჯანმრთელობა თუ ეკონომიკა უკვე თითქმის ერთი წელი აი ამ მოცემულობის წინაშე მდგავართ, ხო? ეს არის ერთი წელი არასწორი არჩევანის. Ანუ არანაირი არჩევანი არის ჯანმრთელობასა და ეკონომიკას შორის. Მე დიდი იმედი მაქვს, რომ ეს ტალღა აგორდება დაუმორჩილებლობის, იმიტომ რომ სხვა არანაირი ბერკეტი აღარ დაუტოვებს ადამიანებს. Ჩვენ ახლა პოლიტიკური სივრცე არ გვაქვს, პარლამენტი არ გვაქვს. Sad გამოვხატოთ poziția, sad დავიცვათ. Ეს ხომ თავრობა თვითონ შექმნა ეს. Ანუ პოლიტიკური პროცესები პარლამენტიდან ისე ქუჩაში უნდა გადმოვიდეს, ახლა მიუხედავად იმისა, რომ რთული ეპიდემიოლოგიური სიტუაცია გვაქვს, არ ყოფნის საწოლები, არ გვაქვს ჟანგბადის აბალშები და ასე შემდეგ. Თავრობა გააკეთა ამისთვის და მართლმა პოლიტიკურმა გუნდმა რომ ქუჩაში გადმოვიდან. ბუნებრივია, წესერი არჩევნები რო ჩატარებული იყო, ეხლა რომ ქონდა წესერი პარლამენტი, ახალი მთავრობა, შეიძლება სულ სხვა რეალობაში ყოფილიყავით. Მაგრამ როცა არ გავს გამოსავალი, არ შეგვიძლია შენი პოზიცია დააფიქსირო, მაშინ ბუნებრივია საქმე გადის ქუჩაში. Ეს ერთი და მეორე, არანაირი არჩევანი არის ადამიანის სიცოცხლესა და ეკონომიკას შორის. Აი ეს ხალხ რომელიც უმუშევრად დარჩა. Თან ხა წამოიდგინეთ უკვე მეორე ჯერ ვაკეთებ ამას. Ვინმე სულ რამე დანაზოგი ქონდა ან რამე შესაძლებლობა ქონდა დრო გაეტანა და თქვა ეს გადარჩენილიყო პირველ ლოკდაუნის შემდეგ. ეხლა ხო ეს ამოწრულია. Და მათ რას ვეუბნებით? მათი ჯანმრთელობა ხო ასე მნიშვნელოვანია. შეიძლება ადამიანმა თავისი ოპერაცია ვერ გაიკეთოს დროულად. Უბრალოდ სტრესის გამო ცხოვრება შემცირდეს, სუიციდები გაგვეზდება. Ეს თან ყველაზე ახალგაზრდა და ჯანმრთელ ადამიანებს შორის მოხდება ეს. Uamra, alcoholismul care este, anu uamra este cea problemă cu ecnem. Romit, asta e vesit slujesc, cel mai gazomat, da, gazomili care este pentru că nu ești într-o vârstă. Dar are, dar are și pentru naclebi vidre, asigurile bise rau de noapte, vidre istrat. Tumse, patru Sandro, sanam ai axlab tauroba am situația s lockdown s arar cum eu sunt magram modi cum ai zgamo eu gaino tesit cu aradgan fapt obriva tesari lockdowni scoar sara peri copilat ina lockdowni stros ai am piro bepsit sanam lockdowni gamut scoat de boda cu aganesh de mochte boda șez gudwebi mosachle obisgan sulis modaro ai raselo de bian arcene bi unda troga da goron arat o arc scoat de ba lockdowni axlab odese lockdowni gamut scoat da axlab am boptro rad guindo da șez gudwebi mai sara efecturia u coim den da ინფიცირებულია ეს შედეგს არ გამოიღებს. Ანუ თითქოს ვერასოდეს ვერ მოერგო მთავრობა თავისი რეგულაციებით საზოგადოების სურვილს, ხო? Და პოლიტიკოსების ოპოზიციის სურვილებს.
Nu e vorba de ყველა ადამიანის სახელი, ჩვენ ყოველთვის სტანდარული ვიყავით, ჩვენ არც მაშინ მოგწონდათ ლოკდაუნი, არც მაშინ ვეხრობოდით შეზღუდვებს და არც ახლა. Მაგრამ მთავარი პრობლემა რაც არის ზოგადად, ჩვენმა თავრობამ ვერ ისწავლა ლაპარაკი. Ადამიანთან გამოვიდნენ და ელაპარაკნენ. Აი, უბრალოდ მარტივი შემთხვევა ავიღოთ. Არ შეიძლება 9 საათიდან შემდეგ ქუჩაში გასვლა. Მამდე არ შეიძლება და 10 საათის შემდეგ. Რა შეიცვალა? Ხო შეიძლება ვიღაც ადამიანი გამოვიდეს და დალაგებულად ამიხსნას, ეს 1 საათი რას წყვეტს? Ხო შეიძლება მართლა ჭკვენები არიან? Ხო შეიძლება იციან ისეთ რაღაცას მე არ ვიცი, მაგრამ ამიხსნა. Აი რამდენი ასეთი ახსნა გახსოვთ, რომ თარობის წარმოგი გამოვიდა და კი არ გამოასხადა, უბრალოდ ეს და ეს იქნება. Არამედ ახსნა რატომ? Რომ აი რამდენი ხანი მეტრო მუშაობდა და ტრანსპორტი მუშაობდა და ბარები არ მუშაობდა. Ანუ მეტროში სიახლე შეიძლება, ბარებში არ შეიძლება. დენდროლოგიურ პარკში რიგში დგომა შეიძლება და თქვა რა ვიცი, მუზეუმში არ შეიძლება. Ამის ახსნა ხო არის საჭირო? Და მთელი ეს პერიოდი, რაც პანდემია დაიწყო, მთავრობა რაღაცებს აკეთებს და არ ლაპარაკობს, არ გველაპარაკება და არ ხსნის. Და ბუნებრივია, რომც მე სხვა ხედვა ქონდეს, მე ზოგადად სხვა ხედვა მაქვს, რა უნდა გაეკეთებინათ, მაგრამ რომც ასე არ იყოს, მაინც ხო არ დავეთანხმებოდი. Იმიტომ რომ როგორ შეიძლება შემზღუდო ჩემი შემოსავლის წყარო გააუქმო, ჩემ შულს რო საჭმელს ვერ უყიდი, სკოლაში წესად ვერ გავუშვებ და ისე რომ არც კი ამიხსნა. Მე არც კი წარმომიდგენია როგორ ემორჩილება ხალხი ამას. Da, pidikit, თავი პრობლემა რაც მე მგონია არის ის რომ გაზაფხულზე ოპოზიციამ და ზოგადად მედიამაც ძალიან დიდი ლეგიტიმაცია მისცა მთავრობას. Მაშინ რომ ყველამ დაუჭირა გიჩის გადამხარი მთავრობას, აი ეს ლეგიტიმაცია იყო იმდენად მაღალი რომ ბევრი რამ შეძლო მთავრობამ და ისე რომ არავის არ ეკითხა, არც ნებართვა და არც ახსნა განმარტება მოაყოლა. აი ის იყო მე მგონი თავი შეცდომა რაც ჩვენ დაუშვით და ეხლა ფაქტობრივად იმ მდგომარეობაში ვართ, როცა უნდა როგორც უნდა ყოფილიყავით ყველა. Აი ახლა ამ გადასახედიდან თქვენ მაშინაც არ უჭერდეთ პირველ ლოკდაუნს მხარს, თუმცა ჩვენ რო უფრო მომზადებულები დავხვედროდით მეორე ტალღას, რო უფრო მეტად ყოფილიყო მობილიზებული საწოლ ფონდი, ქონდა საველე ჰოსპიტლები და ასე შემდეგ. Ანუ აი ახლა დღეს მაგალითად მინისტრმა თავადაც ისაუბრა, რომ არსებობს ხარვეზები პაციენტების მართვის კუთხი და ეს ხარვეზები რო არ ქონოდა, მაგ შემთხვევაში ვფიქრობ პირველი ლოკდაუნი გამართლებული იქნებოდა. აი ახლა ამ გადასახედიდან თქვენ კიდევ უფრო მეტად ხართ თუ არა გამტკიცებული იმ მოსაზრებაში, რომ პირველი ლოკდაუნი არასწორად იყო გამოყენებული? Აი მართლაც ახლა ჩვენ როცა ვსაუბრობთ 4000 ინფიცირებულია თან ვსაუბრობთ ბევრჯერ მეტია თვითონაც აღიარებენ, იმიტომ რომ ყველა სხვა ტესტირებას არ უტარებენ და ვამბობთ თუ ამას ყველაფერს გავაკეთებთ შეიძლება იყოს 1000-1500. აი ამ გადმოსახედიდან ლოკდაუნი როცა ყავდა 20-30 ინფიცირებული, მართლა ცოტა არასერიოზულად გამოიყურება. ეს პირველი ნაწილი ამის ხო და თუმცა მაშინ მთელი მსოფლიო პანიკაში იყო ხო, რაღაცა მოსამზადებელი ეტაპი ალბათ საჭირო იყო. გამართლება ნებისმიერ შეცდომა შეიძლება ქონდეს. ადამიანი ცდებით, ეს არის ამაში არაფერი ტრაგიკული. შეიძლება თქვათ რომ ხო, აი მომენტში რაღაც არ ვიცოდით, ბოდიში შეცდომა, ასე სხვა რამე გავაკეთებინა. ესეც არ ხდება, მაგრამ ყოველთვაში ყველაფერი შეიძლება გაამართლო და ყველაფერი შეიძლება ბოდიში მოიხადო. მაგრამ აი უყურეთ საწოლ ფონდს რაც ეხება, თქვენ ახსენეთ რომ არ ყოფნის. სტატისტიკურად მხოლოდ 1% ინფიცირებულის არის ძიმე პაციენტი. Да. Ну, პირველად ჩვენ თუ გვაქვს 3-4000 და დაახლოებით ასეთ რიცხვებზე საუბრობ ჩვენ ადგილი, ჩვენ შეიძლება ყავდეს 100-1000 ინფიცირებული. მაგრამ ასევე ჩვენ ვიცით და მასშტაბის თარობის წარმომადგენლები აღიარებენ, რომ ბევრი ადამიანია კლინიკებში, რომელიც არ უნდა იყოს იქ. ვიღაც ნაცნობით მოხდა, ვიღაცას რაღაც პანიკა აქვს და მივიდა. არ არის ძიმე პაციენტი, შეიძლება სახლში იყოს. თუმცა ეს ხშირად გადაუმოწმებელი ინფორმაცია, ამიტომ ჩვენ არ გვაქვს კონკრეტული кейსები და ვერც დაგეთანხმებით და ვერც შეგეწინააღმდეგებით. ეს სიმართლე იყოს, ჩვენ თუ რამდენიმე 1000 ადამიანი იყოს კლინიკებში და ესეც ყველა ძიმე პაციენტი, ჩვენს ეგ გვყავს 100-1000 ინფიცირებული. Არა, ყოველდღიურ რეჟიმში აცხადებენ ისედაც, რამდენი ძიმე პაციენტია, რამდენი იმყოფება მარტივით. 1000 არ აღემატება ხოლმე. 1000 არ აღემატება, სულ ამასშია საქმე, დანარჩენი ადგილები ის ეგეც არიელი გვაქვს, ან უნდა გქონდეს. Და ჩვენ საუბრობთ იმაზე კი არ საუბრობთ, რომ რესურსი არ ყოფნის. ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ჩვენ ვერ ვმართავთ ამ რესურსს და რატომ ვერ ვმართავთ ეხლა სხვა საკითხები კი ყოფილა. Ანუ ვფიქრობ, რომ მარტო ძიმე პაციენტები უნდა იყვნენ სტაციონარებში? რატომ უნდა იყოს კლინიკაში ადამიანი? მაგალითად, მე არ ვარ რისკ ჯგუფში. მე რო რას დამიმართოს და მქონდეს სიცხე და ხველები, მე ვიცი, რომ ადამიანს ეს ქონდა ეს ვირუსი. Ну окей, ორი კვირა ალბათ გავატარებ სახლში და კარგად თავს არ ვიგრძნობ და არაფერი კარგი ცხოვრება ეს არ იქნება საუკეთესო ორი კვირა ჩემს ცხოვრებაში, მაგრამ მე არანაირი სახით არ ვარ რისკ ჯგუფში და რატომ უნდა დავიკავო ადგილი კლინიკაში იმ ადამიანის, რომელსაც შეიძლება მართლა ჭირდება იქ დახმარება. და ეს არის ელემენტარული რაღაც დაგეგმარების და მენეჯმენტში ხედავთ პრობლემას. და რატომ გაჩნდა ეს პრობლემა? ხა სხვანაირად რომ მივხედო, საერთოდ საერთოდ გაჩნდა ეს პრობლემა? ჩვენ გვაქვს კერძო ჯანდაცვის სისტემა. კლინიკები არის კერძო საკუთრებაში უმეტესწილად. Და რატომღაც ჩვენ თავრობამ გადაწყვიტა რომ დავბრუნდეთ საბჭოთა კავშირის დროს და მთლიანად იერარქია ავაწყოთ, როცა ყველაფერს მართავს სამინისტრო.
Menajmenti, imiton gat amkhla sistema, romotsats samisos 100 gamotsdileba aqs, arts tsarmodgenak rogom da martos es sistema. Tan qolapi rats vitsit manamde, kho qolapi tsuat qteboda. Tu gaqsa. Mashen girchis azrit sadari gamosavali, ai akhla ai es stul situatsiashe shekhnu mzime vitarebashi sadari gamosavali, ai tken ro iqot akhla khelisufebashi jandatsvis sistemis satavebtan ras shetsulidit dges radikalurat ras ganakhortsielebdit. Me ro viqo martveli. Da mi chems ro iqos gaqotileba. Mă asev mecnem de 16 miliarde buget. Da 16 miliarde buget tu gaqs. Imis nasvat ro megobrebi dafinansot da didi biznes tan gaurigde rat. Bankebi da substitutora ase shemdeg. Me am khas mikhedavdi visat dakhmareba chirdeba. Da ekonomikas gaqhnit tavidan bomde. Ara nari shezgudarshe ar sheleba chven gharebebi vart. Uprod uamravi problema gaqs da am momentshi chven ketavt ekonomikas. Bolos da bolos avighebdi am puls. Da, gada uchti de romani, pentru că cu ecranul ăsta a acutat clinica. Și atunci, gada uchti de pacient pe psih. Textul miliardi, acum. Acum, nu ne-a acutat cu ecranul ăsta a acutat saharbiul în gomare, o pentru că cu ecranul ăsta a acutat. Pentru că cu ecranul ăsta a acutat. Pentru că cu ecranul ăsta a acutat. Izdeva, gata, sunt cu ecranul ăsta a acutat. Pevri infizerii, sunt cu ecranul ăsta a acutat. Este ciclul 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 ăsta a acutat. Este Da, mi tom, beuri cu ecran, asta e clar, pliar, teva, da, ce înseamnă zilia, cam ucot, magali, tad, sam cred cu ecran, și se tot problema, arista, este ce înseamnă. Asta samo calco pasul, ce înseamnă, bazezi robisa, ubrot. Da, vă zic, ubrot, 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 Dacă ce ხება სამოქალაქო პასუხისმგებლობას თქვენ ამბობთ რომ უნდა გაიხსნას ბიზნესი თუმცა ჩვენ აი ბოლო დღეს როდესანამ დაიკეტებოდა მოვლები და ასე შემდეგ ჩვენ ნახეთ ხალხის ძალიან დიდი რიგები ნაკადები ქალაქში ქალაქი პარალიზებული იყო გადაადგილება შეუძლებელი ყველა სხვადასხვა სუპერმარკეტებიდან და ასე შემდეგ არ დავასახელებ ახლა ნახეთ ყველა კადრები ფოტოები რამხელა რიგები იყო და ადამიანებმა საერთოდ დაივიწყეს პანდემია რო არსებობს ასეთ მდგომარეობაში მხოლოდ ხელისუფლების კრიტიკა რამდენად არის სწორი და თქვენი მხრივ აი ეს განცხადება რომ გიკვირთ რომ მხოლოდ რეფორმერი არის დღეს ესე გამოხატულად გამოხატავს თავის პროტესტს ერთგვარი მოწოდება წახალისება ხო არ იქნება იმ ადამიანების ვინც ისედაც ფიქრობენ რომ ეს პანდემია არაფერია მალე გაივლის მოგონილია და ასე შემდეგ პანდემია აღკად არის მოგონილი მე არ ვემხრობ იმას რომ ეს ვირუსი არის საშიში ვირუსი როგორც ბევრი სხვა ვირუსი ჩვენ ცხოვრებაში უბრალოდ ასეთი ვირუსის გამო ჩვენ ასეთი რაღაც არ მოგვიწყი ასეთი შეზღუდვები და ასე არ მოვეპყრათ ჩვენ მოქალაქეებს ეს პრობლემა თორე ვირუსი არის და ის საშიშია მაგრამ მე რაღაცნაირად მინდა წავახალისო კიდეც სამოქალაქო დაუმორჩილებლობა, იმიტომ რომ მე ისე ვიტყვი რომ სხვა გზა არ დაგვრჩა. Კი, მესმის რომ სიტუაცია იმას პარასკევს ძალიან უცნაური იყო, მაგრამ ეხლა როგორ დავაბრალოთ ადამიანებს, რომელსაც ისიან რომ ჯერ ეს ფასდაკლებაა და ისიაც გაღატაკდა ეს ადამიანები. თან ისიან რომ ეს ბოლო დღე ვაჭრობის და შეიძლება ეს მაღაზიები დაიკეტოს. Რაღაცნაირად ვერც დაადანაშაულებამ ადამიანებს, მაგათიც მესმის. Მე ასე არ მოვიქცე, მე საერთოდ სახში დავრჩი იმ დღეს, იმიტომ რომ ისე საცობები იყო, ვთქვათ ფიზიკურად შეიძლება ვერ მისულიყავი. Მაგრამ მე პრივილეგირებული ჯგუფში ვარ, იმიტომაც ის რომ ნაკლებად ზარალდები ამ სიტუაციიდან, მაგრამ მე ძალიან მაწუხებს და ამ ხალხს ვერანაირ გავანტყობნებ. Საბოლოო ჯამში მიზეზი ამ ყველაფერს არის თავრობის გადაწყვეტილება და არა ის რომ რაღაც მაღაზია მუშაობდა და ფასდაკლება გააკეთა. Da, bolos mi-a kithot, ai ახლა ამ სიტუაციაში, როდესაც ნამდვილად არასახარბიელო მდგომარეობაში ვართ, რამდენად სწორია რომ ოპოზიცია არ შედის პარლამენტში, ტოვებს ხელისუფლებას მარტო, უახლოეს დღეებში გაიმართება პირველი სხდომა უკვე და ბიუჯეტის განხილვას დაიწყებს საკანონმდებლო ორგანო ოპოზიციის გარეშე. Რამდენად სწორია ეს, რამდენად სწორია იმ ამომრჩევლის წინაშე, ვინც ხმა მოგცათ თქვენ, გირჩს თუნდაც, და აი შექმნილი ჩიხური მდგომარეობიდან გამოსავალს რა შეხედავთ? Ყოველდღიურად იმართება ხო დიპლომატებთან თქვენი შეხვედრა, ლელოს ოფისში ყოველდღიურად იკრიბებით და ასე შემდეგ. Ანუ მოლაპარაკებების მესამე რაუნდიც გაიმართება ალბათ უახლოეს დღეებში ხო, ხელისუფლებასთან. Რა შეხედავთ გამოსავალს? Პირველ რიგში ჩვენ ამომრჩეულმა ჩვენ ხმა იმიტომ კი არ მოგცა, რომ ჩვენ იქ სავარძელი დავიკავოთ. Ჩვენ იქ შევდიოდი კონკრეტული მიზნებისთვის.
Şi mi da mătăsăciul bise reforma ce avut arăt, ați multisavitul regimi, şi mă gândesc că anul bise reforma ce avut arăt bine, este cu ceva nemiz nebii. Da, martorul ma partea mișe ce avut arăt, ar ceva nebiro, am își șansi ar da guitova factor privat. Am îi toamă, am moment este tuis, problema este că are să ceva parlament și arșiu de varta, parlament și arguinda, rogul arguinda, pălas guinda parlament și am își tuis da ușarjet bolot fe bida, magra martor ceva da uamram adamian la ha, magra să văd și să trăiesc parlament. În parlamentul Israel, s-a dat discuție pe s-a dat să acvalezi legitimația rom, cazul pe mimirot. Magram, este tu argoc, tu ar ce ne biare, ce trebuie să-ți esieră, dar ar arceului parlamentului, ademeni de bistoar și s-a acvalezat legitimuri, mașina a zviar au stricopnas. Da, e ca buget, argi problema, marșla, ES parlamenti, rasa s-ar mi-i crezi, bugetul e ctimbat, nu e bistimul ca un isco, el a peri legitimul rumos mă plăbul e ctimbat. Sărtu tărăris COVID-ze tânxebi gjergamu, opili albat șemde cu cojanda suiz sa ministros xarjebi de înmohteba misi ceașla, în damat evit tânxebi smogu. Imanu, tarubam astetik atulea, mi-e hrub tări pascuz gribuva, tavis tavzi ai gosta, es arit zalian sașiș. Rad să unde vila paracotrați, opoziția zebdukoane, pandemia zebdukoane, pe care se sabolo, am și ies aris, tarobiscați cu leba, martuli gundiscați cu leba, mea, rad scură droga despre, nu ar trebui șanse ceva, rad să ne compromis, mi-o heda, am stelobisă diplomate, mi-o rom ședges, mi-o didi, mi-o compromis, cam o ceva, agram, abat, am dat medri sa ketria, sau că este de la enic neva, da, mi-o ședge, ar fi iar camola, da, tu. Nu, am gata să hedi, dent, cum ver, heda, șestadze leba. Cam o să văd o altă istorie. Mesci care da pe alternativă, să mă gândesc dacă sunt chiar ești cei care doaze. Aramet rauda martor gunz. Da, sănătatea martorului gunz am năbici arga dat gău. Sistemul năbici romelis ai mereu își aduce atenție și mă uite da. Chiar doar pară cu răză șerpi am putut da. Martla am acrevi cu imi trumă da șerpi am putut da. Țin slăre. Ce ne cuvânt istorie? Aramet martor kirchis tu istorie. Aștu cuvânt istorie. Aramet cartul este numit. Țin slăre. Țin slăre. Cuvânt istorie. Ai scădat cu tele bata. Ai parlament romelis cei care bata. Ai scăun nebi an slăbi răt. Ce mi miret? Sana mi s-ar mocteba, azi era în parlament, să-mi tom. Mai dlouba, ძალიან დიდი, Sandro, Rakhvioshul, Susmedit, Pirda, Pireterši, Girchis, Armamadgen, Leps.